როგორ ხდება საქართველოს ჰეპატიტის მსოფლიო დღეს, რამდენად გაამართლა ელიმინაციის სახელმწიფო პროგრამამ და რამდენად იკლო ვერაგი ინფექციის რიცხვმა და რისკებმა ჩვენს რაიონში. სულიკო 2016-ის ჩატარების თარიღი ცნობილია კიდევ რომელ დღესასწაულებს იზეიმებენ ზესტაფონლები სექტემბრის თვეში. ნახეთ ვრცლად ჩვენს სიუჟეტში. NDI-ის კვლევები არაქართულენოვან და რეგიონულ ტელეარხებზე, როგორია სპეციალისტების შეფასებები, ნახეთ სიუჟეტში. ივლისს ჰეპატიტის მსოფლიო დღე აღინიშნება. ჰეპატიტების მსოფლიო დღის წლევანდელი სლოგანია იცოდე ჰეპატიტის შესახებ იმოქმედი ახლავე. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია მოუწოდებს ქვეყნებს განახორციელონ ეფექტური ქმედებები, რაც ხელს შეუწყობს დაავადების შესახებ ცოდნის გაუმჯობესებას. 2015 წლიდან საქართველოში უპრეცედენტო პროგრამა C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა ხორციელდება. სტატისტიკის მიხედვით 10,000-ზე მეტმა ადამიანმა უკვე ისარგებლა აღნიშნული პროგრამით. ჯანდაცვის მინისტრის ინფორმაციით, გასული წლის აპრილიდან C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამაში 14,000-ზე მეტი ადამიანი ჩაერთო. აქედან 5,000-ზე მეტმა მკურნალობა დაასრულა. როგორია ადგილობრივი სპეციალისტების შეფასებები აღნიშნულ პროგრამასთან დაკავშირებით? C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა ეს არის უმნიშვნელოვანესი პროგრამა, რომელიც ხორციელდება მხოლოდ საქართველოში. ეს მიზნად ისახავს იმას, რომ საქართველოში C ჰეპატიტიანების რაოდენობა დავიდეს ნულამდე. საერთოდ აღარ არსებობდეს ჩვენს ქვეყანაში C ჰეპატიტიანი ავადმყოფი. ამჟამად მოგეხსენებათ, რომ ძალიან გახშირებულია ეს დაავადება და შეიძლება ითქვას, რომ სულზე მოუსწრო ამ პროგრამამ, ელიმინაციის პროგრამამ C ჰეპატიტით დაავადებულებს, რადგან იმდენად ძვირად ღირებული მედიკამენტებით არის საჭირო ამ დაავადების მკურნალობა, ეს არის წარმოუდგენელი ჩვენი მოსახლეობისთვის, რომ შეძლოს ჩაიტაროს აღნიშნული მკურნალობა. და ეს არის ძალიან მისასალმებელი. თქვენ მკითხეთ, რას აკეთებს ეს პროგრამა, როგორც მოგახსენეთ, აკეთებს იმას, რომ ჯერჯერობით რაც C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა მუშაობს, ალბათ დაახლოებით თუ არ ვცდები არის 1 წელიწადი და ვინც ჩასმულია ამ პროგრამაში და ჩაიტარა ეს მკურნალობა, მათ გაუნულდათ C ვირუსის რაოდენობა სისხლში, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს ვერაგი ვირუსი, რომელიც იწვევს ღვიძლის უჯრედების, გეპატოციტების დაზიანებას, ნეკროს და საბოლოო ჯამში ღვიძლის გადაგვარებას, მათ აღარ ემუქრებათ ის საშიშროება, რომ შეუმოკლდებათ სიცოცხლის ხანგრძლივობა, რომ განვითარდება ღვიძლის დისტროფია, მათ ეს საშიშროება აღარ ემუქრებათ. C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა საქართველოს ყველა რეგიონში 2 ეტაპად განხორციელდა. ექიმ ინფექციონისტ მანანა გამცემლიძის განმარტებით, მისი პაციენტების აბსოლუტური უმრავლესობა უკვე განკურნებულია. პაციენტები, რომლებიც გაგზავნილი იქნა ჩემს მიერ, აბსოლუტურად ყველას ზუსტ რიცხვს ვერ მოგახსენებთ, მაგრამ 20 ალბათ ეს მცირე, მეტიც. ყველა დაბრუნდა C ვირუსის რაოდენობრივი მაჩვენებელია განულებული. ესე იგი C ვირუსი შეიძლება ითქვას აღარ აქვთ, ყოველ შემთხვევაში აღარ არის აქტიური C ვირუსი და არა გამრავლების უნარი. და ერთი კიდევ მინდა მოგახსენოთ, რომ ეს მკურნალობა არ ნიშნავს იმას, რომ ჩაიტარა ავადმყოფმა ის მკურნალობა და მას აღარანაირი საშიშროება აღარ ემუქრება. ის რაც აუცილებელია, ის პირობების დაცვა ავადმყოფისთვის, რომ არ შეიძლება ალკოჰოლი, საჭიროა დიეტის დაცვა, ღორის ხორცი და ასე შემდეგ, ეს აუცილებლად უნდა გააგრძელოს, არ უნდა გაუთამამდეს იმას, რომ აღარ აქვს C ვირუსი, რადგან დასაშვებია, რომ მოხდეს მაინც პროცესის ხელახალი გამწვავება. ის რაც იყო იქ ძველი პროცესი, ქრონიკული პროცესი, რომ არ მოხდეს იმის გამწვავება. ეს არის აუცილებელი.
სახალხო დღესასწაულის სულიკო 2016-ისთვის მზადება დაიწყო. ქართული სიმღერის ფესტივალს 9 წყაროს ღია თეატრონი მიმდინარე წლის 24 სექტემბერს უმასპინძლებს. თვის მიწურულს მუნიციპალიტეტი კიდევ ორი მასშტაბური ტრადიციული ღონისძიების მასპინძელი იქნება. 25 სექტემბერს ქალაქში ზესტაფონლობისა და ღვინის ფესტივალის გამართვა იგეგმება. მუნიციპალიტეტისთვის კულტურულ მემკვიდრეობათა შორის გამორჩეულია სახალხო დღესასწაულის სულიკო. ქართული სიმღერების ფესტივალს 80-იან წლებში ჩაეყარა საფუძველი. ყოველი წლის შემოდგომაზე სოფელ 9 წყაროს ღია თეატრონი ფესტივალის ფარგლებში კრებს მუსიკალურ კოლექტივებს საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან. ხალხური სიმღერების ფესტივალი ერთგვარი სავიზიტო ბარათია მუნიციპალიტეტისთვის. მისი აღნიშვნა ტრადიციულად შემოდგომაზე ვარენკა წერეთლის მშობლიურ სოფელ 9 წყაროში ხდება. ვარენკობის დღესასწაულის აღნიშვნა სულიკოს ავტორის ვარენკა წერეთლის ხსოვნის უკვდავსაყოფად იმართება. თუკი ადამიანები ინფორმაციას უცხოენოვანი ტელევიზიებიდან იღებენ, მაღალია ალბათობა, რომ ისინი პრორუსულად იყვნენ განწყობილი. დასკვნას ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტის კვლევაში ვკითხულობთ. დოკუმენტის მიხედვით მოსახლეობის 1/4 ამბობს, რომ პოლიტიკის შესახებ ახალ ამბებს არაქართულენოვან არხებზე ადევნებენ თვალყურს და ეს არხები ძირითადად რუსულენოვანია. დასახელებულ ტელეარხებს შორის ყველაზე ყურებად უცხოენოვან მედიას შორის პირველ 4 პოზიციას რუსეთის პირველი არხი RTR, რასია 1 და რასია 24 იჭერენ. ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნო, რომ მოსახლეობის 1/4 ამბობს, რომ არაქართულენოვან არხებზე ადევნებს თვალყურს ამბებს პოლიტიკის შესახებ და ეს არხები ძირითადად რუსულენოვანია. და როგორც ვნახეთ, ჩვენი ანალიზის შედეგად ძალიან მყარი კავშირი არსებობს იმ ადამიანებს შორის, ვინც ამბობს, რომ უყურებს რუსულენოვან არხებს და ვინც ამბობს, რომ არ უჭერს მხარს პროდასავლურ კურსს. ჩვენ არ შეგვიძლია იმის თქმა, რომელი ერთი იწვევს მეორეს. ამასთან კვლევის თანახმად, კითხვაზე ადევნებთ თუ არა თვალს პოლიტიკისა და მიმდინარე მოვლენების შესახებ ინფორმაციას არაქართულენოვან არხებზე, დადებითი პასუხი გასცა უმეტესად 36 წლიდან 55-მდე ასაკის მოსახლეობამ. მაღალი ალბათობაა, რომ ახალგაზრდები იყვნენ პროფესიონალურად განწყობილი და ეს ალბათობა მცირდება ასაკის ზრდასთან ერთად, ანუ ხნირი ადამიანები შედარებით პრორუსულად არიან განწყობილები. თუკი ადამიანები მოიხმარენ უცხოენოვან მედიას, კერძოდ პოლიტიკის და ახალი ამბების შესახებ ინფორმაციას იღებენ უცხოენოვანი ტელეარხებიდან, მაღალია იმის ალბათობა, რომ ისინი შედარებით პრორუსულად იყვნენ განწყობილი. უცხოური და ნაციონალური მედიის პარალელურად ორგანიზაციის მკვლევარებმა შეისწავლეს რეგიონული მედიის ნდობის მაჩვენებელი. კვლევაში მოხვდა რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის წევრი ტელეკომპანია ოდიში, რიონი და იმერვიზია. აქედან გამოიკვეთა, რომ ყველაზე მეტად ზუგდიდში, მაგალითად ზუგდიდის მუნიციპალიტეტში, ყველაზე იმერვიზია უკაცრავად ოდიშს უყურებს დაახლოებით 22% მოსახლეობისა. რიონს, ქუთაისსა და წყალტუბოში მთლიანად უყურებს დაახლოებით მოსახლეობის 17%. ოდნავ უფრო ნაკლები აქვს, შედარებით უფრო ნაკლები აქვს იმერვიზია საჩხერეში. ისიც აღსანიშნავია, რომ საკმაოდ მართალია, რეგიონული ტელევიზიები არიან და ამ მხრივ მათი ძალიან ფოკუსირებულები არიან თქვა ამათი მუნიციპალიტეტის ამბებზე, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ბევრ ეროვნული დაფარვის ტელევიზიასთან დაკავშირებით უფრო მეტი ნდობა და მეტი ყურებადობა აქვთ. კვლევის თანახმად, მაყურებლის 20% გავრცელების არეალის მიხედვით რეგიონულ ტელეარხებს უყურებს. სწორედ რეგიონული მედიის როლზე ამახვილებს ყურადღებას საქართველოს რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ნათია კუპრაშვილის მოსაზრების თანახმად, რუსულენოვანი მაუწყებლობის დასაბალანსებლად მნიშვნელოვანია ადგილობრივი მედიის გაძლიერება. ამიტომ არის ჩვენთვის არსებითად საინტერესო ეს კვლევა, იმიტომ რომ ხანდახან მაინც იქ ჩნდებიან რეგიონული არხები თავიანთი მაჩვენებლებით და ეს მაჩვენებლები ადასტურებს, რომ რეგიონული არხები არიან დომინანტი საშუალებები საქართველოში, მათი ჯამური მაჩვენებელი შეიძლება აჭარბებდეს კიდეც და შეიძლება მესამე პოზიციაზე თუ დავაჯამებთ, შეიძლება გადიოდეს სწორედ რეგიონული არხების ყურებადობა საქართველოს მასშტაბით, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ჩანს ამ კვლევაში, რომ ლოკალურ დონეებზე საკმაოდ მაღალია მათი ყურებადობა და კითხვაზეც კი როცა ეკითხებიან, თქვათ, გამოკითხულ მოსახლეობას, რომ საიდან იღებს საქართველოში მიმდინარე მოვლენების შესახებ ინფორმაციას, აი ამ კითხვაზეც კი პასუხი ძალიან მაღალი მაჩვენებლებით, როგორც ჩანს ოდიშის რიონის მაგალითზე, არის სწორედ რეგიონული არხის დასახელება. მნიშვნელოვანია ადგილობრივი მაუწყებლების მხარდაჭერა იმ მიმართულებით, რომ მათ შეძლონ კონკურენცია არაქართულენოვანი, განსაკუთრებით რუსული მაუწყებლების და ეს კონკურენცია ვერ მოხდება ამ მაუწყებლების უფრო მეტი შეზღუდვით, მათ
მათი წვდომის შემცირებით, თქვათ, გასაართო პროდუქციაზე და მნიშვნელოვანია რაღაცა ტიპის პროგრამები ხორციელდებოდეს უფრო მეტი, რომელიც ხელს შეუწყობს საქართველოში მოქმედი მაუწყებლების, რადგან ტელევიზია კიდევ რჩება დომინანტ საინფორმაციო არხად, მაუწყებლების განვითარებას და მრავალფეროვანი პროდუქციის მიწოდებას აუდიტორიისთვის, რომ მოხდეს ჩანაცვლება არაქართულენოვანი და უმეტესად რუსული მაუწყებლობის ისევ საქართველოში ბაზირებული არხებით. ქართულ მოსახლეობაში პროდასავლური და პრორუსული განწყობების შესწავლისას NDI-ის მკვლევარებმა დაადგინეს, რომ ეთნიკური უმცირესობებით მჭიდროდ დასახლებულ რეგიონებში ნაკლებად შეინიშნება პროდასავლური კურსის მხარდაჭერა და მეტად პრორუსული კურსის მხარდამჭერები არიან. კვლევა 8 ივნისიდან 6 ივლისის ჩათვლით მომზადდა, გამოკითხულია 4000-ზე მეტი მოქალაქე.